როგორ დაამაგროთ მაგნიტის საკეტი ძალიან მარტივად. ვიდეოში გასწავლით მაგნიტის საკეტის დამაგრების ძალიან ადვილ ხერხს, რომელსაც მეც ვიყენებ. კარგად და ყურადღებით შეარჩიეთ ადგილი, სადაც მაგნიტის დამაგრება გსურთ, რადგან შემდეგ ჩანთის დაკეტვისას ჩანთამ ფორმა არ დაკარგოს. მაგნიტის ცალ ყურში გაატარეთ ძუა, შემდეგ ძუა გაატარეთ ერთ მძივში, გააკეთეთ ყულფი და ამ ყულფით მყარად დაამაგრეთ მაგნიტის ცალი ყური. შემდეგ ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ მძივში და ისევ გაატარეთ მაგნიტის ყულფში. ვეცადე კადრები ძალიან ახლოდან გადამეღო, რადგან კარგად დააგვირდეთ და ადვილად შეძლოთ იგივე მოძრაობების გამეორება. ზუსტად ასე. ერთი ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ მძივში, შემდეგ ყულფში და შემდეგ ისევ ამავე მძივში, რომ ძუა ქვედა ნაწილში მოექცეს, რადგან მეოთხე მძივში მეოთხე ყულფი უნდა დავამაგროთ. როცა ძუას ორთავე ყულფში კარგად გაატარეთ, მაქსიმალურად დაჭიმეთ, რადგან მაგნიტი არ უნდა მოძრაობდეს. რაც მთავარია, სწორად და სიმეტრიულად გადათვალეთ ჩანთის ორთავე გვერდიდან მაგნიტის დასამაგრებელი ადგილი, რადგან ჩანთის პროპორციები არ დავარღვიოთ. ოთხივე ყულფში ძუის გატარების შემდეგ ძუა ჩააქსოვეთ ჩანთას და მყარად ჩაფსკვენით. საბოლოოდ კი ასეთი მყარად ჩამაგრებული მაგნიტები გამოგვივიდა. უფრო მეტი საინტერესო ვიდეოსთვის კი არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა.